თანხმობის გარეშე ელჩების დანიშვნის ნაწილში, თავრობის თანხმობის გარეშე უცხო ქვეყნების ელჩების აკრედიტაციაში. ანუ პრეზიდენტი იზიარებს იმ კონსტიტუციურ შეზღუდვას, რაც ვრცელდება მის მიმართ საგარეო წარმომადგენლობით უფლებამოსილების განხორციელებას. ერთადერთი, რასაც პრეზიდენტი წარმომადგენლობითი ფუნქციის განხორციელებას უშვებს შეთანხმების გარეშე, ეს არის საგარეო ვიზიტები მოლაპარაკების და შეთანხმების მიზნის გარეშე. ავლაბრი საპრეზიდენტო რეზიდენციაში მიმდინარე შეხვედრასთან დაკავშირებით განმარტებები გააკეთეს მართველი გუნდის წარმომადგენლებმა. საპარლამენტო უმრავლესობის ნაწილისთვის მისაღებია დიალოგი და დიალოგის გაგრძელება. ნაწილი კი ხაზს უსვამს იმას, რომ პრეზიდენტის სტატუსის მინიჭების შემდეგ გიორგი მარგველაშვილი რადიკალურად შეიცვალა. ჭირდება ისეთი გიორგი, როგორც ყავდა. Რა არის ამაში ახლა განსაცვიფრებელი? ასე უნდა ბატონ ალექსისაც, ასე მინდა მეც, ასე უნდა უამრავ ჩემ თანამებრძოლს. ის ჩვენთან ერთად აღწევდა წარმატებას ჩვენი გუნდის არავისაფერს არ ვაყვედრი უდიდესი ძალისხმევით, ის გახდა საქართველოს პრეზიდენტი. ჩვენ მასთან ერთად და მის გარეშეც დავარწმუნე ჩვენი საზოგადოება, რომ მას ხარი უნდა დაეჭირა გიორგი მარგველაშვილისთვის. დაეჭირა იმ პროგრამისთვის ხარი, რომელიც ჩვენი მასთან ერთად, რა თქმა უნდა, შექმნილი და შედგენილი იყო. ამიტომ ვილტოთ ჩვენ სწორედ ამგვარი გიორგი მარგველაშვილისკენ და არა სხვანაირისკენ. მე მგონი ეს არის აბსოლუტური აი როგორც თვითონ წარმოუდგენია, როგორც ჩანს თავი. ალბათ მოგვიყვება ზაქარია თუ რა თემაზე ისაუბრა, როგორი იყო, რანაირად იყო და ასე შემდეგ. მე პრეზიდენტი ამას წინათ ვნახე ავიაშოუზე სხვა ჯორის მიულოცე ნატოს თან მიმართებაში ძალიან სერიოზული წინსვლა, რომელიც ჩვენ ქვეყანას აქვს. ამიტომ მე პრეზიდენტს კიდევ ერთხელ ამ თემასთან დაკავშირებით ხოლმე მხოლოდ პოზიტიურად მინდა შევეხმიანო და წარმატებები უსულო მომავალშიც, ისევე როგორც მთავრობას, ისევე როგორც პარლამენტს. ეს არის ერთად საკეთებელი საქმე. ყველა დიდი ფრაქციის ხელმძღვანელმა ბატონმა გიორგი ვოლსკიმ გამოთქვა სურვილი, რომ არ იქნებოდა ურიგო მასთან შეხვედრა და მე აბსოლუტურად ვეთანხმები, თუკი ამდაგვარი სურვილი იქნება ორივე მხრიდან, დიდი სიამოვნებით. საჭიროება ჩაითვლება, რომ შეხვდეს უმრავლესობას, ახლა ჩვენ განწყობას შინაურულად და მეგობრულად ვეტყვით. მე ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ უმრავლესობა არის სამთავრობო გუნდის ნაწილი, იმიტომ რომ ჩვენ ვაშენებთ საპარლამენტო რესპუბლიკას და ჩვენთვის ძალიან მტკივნეულია, როცა ჩვენ მთავრობას ოპონირებას უწევს ჩვენს მიერვე არჩეული პრეზიდენტი და თუ გადმოიდგმება ნაბიჯები და პრეზიდენტი ჩათვლის თავისი პოზიტიური აქტიურობის განხორციელებით ის ქვეყანას უფრო მეტ სიკეთეს მოუტანს, ვიდრე ოპონირებით მთავრობას და მე მგონი ეს იქნება ძალიან კარგი. ზაქარია კუცნაშვილთან გამართული შეხვედრის შესახებ კომენტარი არ გაუკეთებია პრეზიდენტის ადმინისტრაციას. ბალოკ ელისო, ეს ელისო ჯარიაშვილი იყო. გიორგი მარგველაშვილს სჭირდება დახმარება იმის გარკვევაში, თუ სად გადის პასუხისმგებლობის ზღვარი. სახელმწიფო მინისტრი ალექსი პეტრიაშვილი პრეზიდენტსა და პრემიერს შორის დაპირისპირებაზე კიდევ ერთ განმარტებას აკეთებს. ამავე თემას მთავრობის სხვა წევრებიც გამოეხმაურნენ. მე სხვა ტიპის პრეზიდენტს დაუჭირე მხარი. დღეს ვხედავ სხვას. ძალიან წყდება ამაზე გული. ერთ კონკრეტულ ფაქტზე გავამახვილებ ყურადღებას. როდესაც საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი იმყოფება ოფიციალურ დელეგაციაში და პრეზიდენტთან ერთად თუნდაც ერთი პირი მონაწილეობს უმაღლესი დონის შეხვედრაში და ეს არ არის საგარეო საქმეთა მინისტრი, ეს არის მართლაც გაუგებარი, ეს არის არასწორი, მაგრამ არა კატასტროფა და უბედურება. ამის გამოსწორება შეიძლება, ოღონდ პრეზიდენტს კონკრეტულად სჭირდება სწორი განმარტებების მიცემა. მე ვთვლი, რომ პრეზიდენტს სჭირდება დახმარება და არა თათური სამსახურის გაწევა და არა მისი განდიდება და ქებადიდება. მას სჭირდება დახმარება გარკვევაში, თუ სად გადის მართლა პასუხისმგებლობის ხაზები. მე არ თვლი და არ აღვქვა ამას როგორც დაპირისპირებად. კონკრეტული ხარვეზები არის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ დრო და დრო ეს